საფეხბურთო გუნდების ორ მწვრთნელს სექსუალური შევიწროების ბრალდებების გამო სამწვრთნელო საქმიანობა აეკრძალათ. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის დისციპლინარული კომიტეტი დაეყრდნო სასამართლოების გამამტყუნებელ გადაწყვეტილებებს აღნიშნული მწვრთნელების მიმართ. საფეხბურთო სკანდალის სხვა დეტალებით დავით კობიძე გვიერთდება ეთერში. Sacme heba ur șemtchovas, pirul șemtchovas, șitzhrak, halifeh, burteli, romultașoris, erti, arasul, slovanica, cucnel mamakat, sexual, urșevit, roebaș, da, tahlitobaș, jada, nașaulips. Meure șemtchovas, șiki, eksikali, igive, bral debit, aseve, cucnel mamakat, jada, nașaulips, orive șemtchovas, arsebops, sakalakoda, sapelacio, sasamartlubis, gamam, kunebeli, ganačeni, cucnelebis, mimert, undaitkos, isitrom, arasamtarubo organizacija, partnerubo adamene, suplebebis, romelic, cucneli, halibis, uplebepsicaus. Ფეხბურთის ეროვნული ფედერაციისგან დიდი ხანია მოითხოვდა, რომ მწვრთნელების საქმიანობა შეეჩერებინა, თუმცა ფეხბურთის ეროვნული ფედერაციის სადისციპლინო კომიტეტმა მხოლოდ სასამართლოების ორი სასამართლოს განაჩენის შემდგომ შეუჩერა მწვრთნელებს დროებით საქმიანობა. Სამწუხაროდ დაგვიანებით, მაგრამ კარგია, რომ საბოლოო ჯამში მაინც მიმართა ფედერაციამ სადისციპლინო კომიტეტს, ასე ვთქვათ, რომელიც განიხილავს ამ კატეგორიის დავებს და ჩვენ მივიღეთ ამ განხილვაში მონაწილეობა და დაითანხმა მოთხოვნებს, რომ საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე ორივე მწვრთნელს უნდა აეკრძალოს საფეხბურთო საქმიანობა. ცხრა ქალი არის ერთ-ერთი კლუბის წევრი, პირველ მწვრთნელის მხრიდან სექსუალურ შევიწროებას ეს მსხვერპლი ვინც გახდა და მეორე მხარეს არის 6 ქალი ფეხბურთელი. ჩვენ მოგმართა ფედერაციამ და ამ არასამთავრობო ორგანიზაციამ და თხოვეს, რომ სანამ ძალაში შევა გადაწყვეტება, დროებით შევაჩეროთ, შეუჭედეს ამ პირებს საფეხბურთო საქმიანობა იმისათვის, რომ ზიანი აუცილებლად თავიდან. Და შესაბამისად, ჩვენ ახლა კომიტეტმა ფაქტობრივად აი შედარებულად გავაკეთოთ, გამოვიყენეთ რაღაცა უზრუნველყოფის ღონისძიება. ხვებით, ანუ დროებით, სანამ არ იარსებებს საბოლოო სასამრო გადაწყვეტება, დროებით შეუჩერეთ საფეხბურთო საქმიანობა. როდესაც დამთავრდება უზრუნველყოფის სასამართლოს წარმოება და გვექნება საბოლოო გადაწყვეტება, მერე უკვე კომიტეტი არსებითად სრულყოფილად განიხილავს ამ საქმეს. Საქმეს ახლა მესამე ინსტანცია განიხილავს, მწვრთნელების ბრალეულობა უზენაესმა სასამართლომ უნდა დაადასტურო.